მოგესალმებით, დღეს ავტოჰოუმის სახელით მოვედით მოხუცთა პანსიონატში, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ მათი ყოველდღიურობის გალამაზებაში. მარტოობა ურთულესია, თუმცა მზრუნველობა, თანადგომა არის ის მთავარი ღირებულებები, რითაც ჩვენ შეგვიძლია ადამიანებს ყოველდღიურობა გავუფერადოთ და დღეს ამის მონაწილე იქნებით თქვენც. ბატონო ლალი, რამდენი ხანია რაც აქ ხართ? აქ არის წელიწადი და 2 თვე. მესამე თვე დაიწყო რა. მე მინდა სულ ყველა ვისაც ვიცნობ ნაცნობების ნახვა მინდა ისევ. ჩემიანების. მე ნატრებიან. რა ვიცი, არაფერი არ ვიცი მათ შესახებ. არა ვიცი. და გამომეხმაურონ მინდა რა. არის და იმედი მაქვს, რომ თქვენები ნახავენ ამ ვიდეოს და გამოგეხმაურებიან. დიდი მადლობელი ვარ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გაიხარეთ, თქვენც ასევე. თქვენ არ გისურვებთ ასეთ ბედს რა ნამდვილად. ყველა მომიკვდა დედა, ყველაზე დიდი ნერვიულობა იყო ის, რომ არავინ აღარ დამრჩა. ოჯახის წევრი ყველა, მამაც, დედაც, დააც, სიჯეც, ძმაც. რა ვიცი, ყველა. ერთი 10 ადამიანი სულ ყველა გარდამეცვალა. სულ ყველა გასაფლავებული. მე აღარავინ აღარ დამრჩა, მე მარტო ერთი. ეს დიდი საშინელებაა. ძალიან ძნელია მარტოობა, ძალიან ძნელი. ორბელიანი ლუდოვიკო მეთოთხმეტესთან ალოდინეს და მეთხუთმეტე კაცად შევიდა. 13 ლუდოვიკო კედლიდან იხედება, ცისას ეფერება ლუი მეთოთხმეტე. ხალხს ხმა დაუკარგა მეფის სიყრუემა, მეფეს ხალხზე მეტად კატა ეცოდება. ყველას ჯანმრთელობას ვისურვებდი, ესაა პირველი. თუ ეს არ არის, ყველაფერი ამაოა. მე ვერ ლაპარაკები, მე ყურ არ ვიქნი. ყურ არ ვიქნი. და კარგად დაჩქნარ, კარგად ჯამე.